კამპანია ეს შენგეხებას მონაწილე არასამთავრობო და მედია ორგანიზაციები საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის მიერ მასთქერისთან დაკავშირებით გაკეთებულ განცხადებას წარმატებულ ნაბიჯად აფასებენ. დავით ბაქრაძის განცხადებით ახალი ინიციატივა წინა საარჩევნო პერიოდში საკაბელო კომპანიებს ყველა სატელევიზიო არხის გავრცელებას დაავალდებულებს. მასთქარი ქართული არხების სავალდებულო ტრანზიტს გულისხმობს, რომლის საშუალებითაც მოქალაქეებს ნებისმიერი არხის ნახვის საშუალება ექნებათ. აღნიშნული ინიციატივის მიხედვით საკაბელო კომპანიებმა ყველა ლიცენზირებული სატელევიზიო არხი საკუთარ ქსელში სავალდებულო წესით უნდა ჩართონ. შეგახსენებთ, რამდენიმე დღის წინ საქართველოს პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე პავლე კუბლაშვილმა მასთქარის მიღება მიზანშეწონილად არ მიიჩნია. ინიციატივის განხილვას საქართველოს პარლამენტი მომავალ კვირას დაიწყებს. კამპანიას შენგეხებას მონაწილე არასამთავრობო ორგანიზაციები მიესალმებიან ბატონი ბაქრაძის განცხადებას და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს არის ხელისუფლების მიერ გადადგმული კონსტრუქციული ნაბიჯი, რათა ხელი შეუწყოს თანაბარი მედია გარემოს ჩამოყალიბება საქართველოში წინა საარჩევნო პერიოდის განმავლობაში. ჩვენ დავალოდებით კონკრეტულად რა კანონ პროექტის სახეს მიიღებს აღნიშნული განცხადება და ვიმედოვნებთ, რომ ეს ჩამოყალიბებული იქნება ისეთი რედაქციით, რათა თავიდან ავირიდოთ კანონ პროექტის ორმაგი წაკითხვა და შემდგომ გაუგებრობებს კონდეს ადგილი.